გამოცდილი მონადირის მეზობელმა იყიდა თოფი. ხო და გადმოუტანა ამას, რომ ანახოს, რომ როგორი კარგი თოფი მიყიდაო. როგორი თოფიაო? მაგარი თოფიაო, კაი თოფიაო. ეს ეუბნება, მარაო მიტანა არა აქვო. ანუ მიზნამდე. ხო, ვერ და შორს ვერ მიაქო. რას ლაპარაკობ, გაგიჟდე ეს კაცო. ერთი მანქანის ფული მივეციე, რას ქვია შორს ვერ მიაქო. არა გეუნებიო ძმა, ვიზუალურად კაი თოფი და ის არის, მაგრამ რა ადგილეო თუ ეფერი მოკალი ვერ მიიტანს. რას ლაპარაკობ კაცო, გაგიჟდე. ხო არ გჯერა ჩემიო, ახლა მეო ეს ფაბრიჩნი გილზებს ვერ ვენდობიო. ჩემ დატენილ გილს გამოგიტანო. ჩავდოთ ძმაო მაგ თოფშიო, გადავდგამ ოცნაბიჯსო, წევიკუზებიო და მესროლეო. მე თუ ერთი ცალი საფანტი მამხვდებაო. არ ვიტყვი არაფერს. მე არ ცოდნია მე თოფი. მე თოფი არ ცოდნიაო ძმაო. ძალიან ტოლ. შევიდა ახლა ეს სახლში უნდა გამოვუტანო. ეს ზის უყურებს ამ თოფს ბიჭო ეს. შევიდა ახლა ეს სახლში და დაუტენია ნახერხით ის გილზი. ნახერხით დაუტენია გილზი და გამოუტანა. ა? მისა გამამართვიესო და წევიდა თან 1 2 3 4 5 6 7 8 9 მიდის ეს 20 ხო ის ამან დახედა ამ გილზს ორი ნომერი აწერია. მოკლავსო ესო. ორი ნომერი ტახს კლავო და ამას ეს რო ესროლო ხომ მოუკალი კაცი მის ეზოში ბიჭო მის ეზოში და აი რა გვერდზე მწყერი საფანტი 10 ნომერი. ე იყო და ჩადო ეს 10 ნომერი ამ იმაში თოფში. სუპერ. ახლა მერე ყვება აი ეს იმას მგელი ეს ვისაც ვინც გადაგუზული რო არის. მესროლე გამოუშვი ნახერხია ბიჭო იცის უეჭველი ერთი ცალი არ მოხვდა. სერიოზულად. ესე ეს ყვება მერე რომ ამხვდაო ეს. გაიტანა? თან შეგედე 20 ნაბიჯი რანაირია თუ იცი გაშლას რო იწყებს ტყვია კარგად. ყველა საფანტი მე მომხვდაო ყველა რაც იყო იმაში. რომ მომხვდაო. დამევიყე. ნახევარი მეტრო იან გამოვშენი თითებით ასე. აა ასე ვყბიები შიგნივ ვყბუი ვარ ახლა ორმოში. მიშველეთ. ბრავო! ორი დღე ვიჯექიო დიდ გობშიო. და წყალს ვიმეტებდე ჩემებიო. ისე მქონდა. კაცი გახურებული როგორ და წყალს ვისხავდე ჩემებიო. ბრავო! საცავ.